და მე ფარი შვილია, ჩვენთან სტუმრად კლინიკური ფსიქოლოგი ილიას ასოცირებული პროფესორი, ჩვენ საუბრობთ საკმაოდ საინტერესო თემაზე. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბავშვის განვითარების ინსტიტუტში ტრეინინგ ცენტრი შეიქმნა და ამ ცენტრში გარკვეული ტრეინინგები მიმდინარეობს. ჩვენს მაყურებელს რა უთხრათ, რა ტრეინინგებზეა საუბარი? გამარჯობა, მადლობა რომ მომწვიეთ. ილიას უნივერსიტეტში არსებობს ბავშვთა განვითარების ინსტიტუტი, რომელიც მე ვთვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ წარმონაქმნია ეგრეთ წოდებული ილიას უნივერსიტეტის ფარგლებში, რამე თუ ეს არის კარგი სასწავლო ბაზა სტუდენტებისთვის პრაქტიკული უნარჩვევების გამომუშავებისთვის და იმავდროულად არის კარგი სერვისი განსაკუთრებული საჭიროების ბავშვებისა და მათი ოჯახებისთვის. ეხლა რაც ხდება, ეს არის მოწვეული ყავს ორი ამერიკელი პროფესორი, რომლებიც არიან ასევე ბავშვთა კლინიკური ფსიქოლოგები, სინტია ანდერსონი და ჯოდი პოლაჰა. მათ საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვთ ბავშვებთან მუშაობის და კონკრეტულად ვწვრთნიან სპეციალისტებს იმ სირთულეებთან დაკავშირებით, რომელიც ბავშვებს უჩნდებათ ძილთან, კვებასთან, ტუალეტის შუების გამომუშავებასთან დაკავშირებით და ასევე გვექნება თემა, რომელსაც ჰქვია ბავშვის და მშობლის ურთიერთობის სირთულეები. ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ სატრენინგო მენიუ 9 დღის განმავლობაში. 9 დღე ამ ტრეინინგს გარკვეული გაგრძელება ექნება, იგეგმება თუ არა თქვენს მიერ უკვე დატრენინგებული ადამიანების მიერ სხვა სპეციალისტების გადამზადება, იგივე მშობლებთან კომუნიკაცია, რომ გაუზიაროთ მათ შეძენილი გამოცდილება? ეს 9 დღე არის იმისთვის, რომ ჩვენ ძირითადი აქცენტები გავაკეთოთ იმ ტრენინგ პაკეტებზე, რასაც მომავალში ეს ინსტიტუტი ასე ვთქვათ განავითარებს. ცხადია, რომ გვექნება სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებული ტრენინგები და ის სპეციალისტები, რომლებიც ახლა ცოდნას ვიღებთ, მომავალში მომამზადებთ სხვა ქართულ სპეციალისტებს, რადგან დღეს ფსიქოლოგიაში, კლინიკურ ფსიქოლოგიაში ისევე არის ადამიანური რესურსის პრობლემა, როგორც თქვა სხვა სფეროებში, და ვფიქრობთ, რომ ჩვენ ამ ტიპის ადამიანები ძალიან დიდი რაოდენობით გვჭირდება. შესაბამისად, ეს არის საწყისი, იგეგმება, რომ მომავალში კიდევ სხვა სპეციალისტებიც გვეყოლებიან, რომლებიც უფრო დაწვრილებით გვასწავლიან პრაქტიკულ უნარჩვევებს და ასევე მშობლებთან და ბავშვებთან ურთიერთობის ტექნიკებს და შესაბამისად ამას ჩვენ გავავრცელებთ ქართულ საზოგადოებაში, კონკრეტულად ფსიქოლოგების სპეცმასწავლებლების, მეტყველების თერაპევტების მიმართულებით. დაინტერესება, რამდენად არის თქვენ კადრების დეფიციტი ახსენეთ და თუნდაც სტუდენტების მიმართ, ანუ მიერ რამდენად მოდის თაობა, რომელსაც უნდა ამ მიმართულებით მუშაობა, იმიტომ რომ საჭიროება მართლაც არის, ხო? მართალი ხართ. დაინტერესება არის საკმაოდ მაღალი. არ ვიცი რამდენად იცით, მაგრამ უნივერსიტეტებში, სადაც ფსიქოლოგიის ფაკულტეტია, მეტნაკლებად კარგი თეორიული ცოდნა მიიღება, ასე ვთქვათ. ჩვენ ამის გამოცდილება გვაქვს, ყავს კარგი პროფესურა საკმაოდ, მაგრამ იმისთვის, რომ პრაქტიკული უნარჩვევა განივითარო, საჭიროა ბაზა, კლინიკური ბაზა, და სწორედ ილიას ბავშვთა განვითარების ცენტრი, ინსტიტუტი გახლავთ ესეთი ბაზა, სადაც ეხლა მემსახურებით 100-ზე მეტ ბენეფიციარს, ბავშვებს, რომელთაც აქვთ აუტიზმი, აქვთ განკვეული ტიპის განვითარების პრობლემები, და შესაბამისად ამ ბავშვების ცენტრში არსებობა უკვე წინაპირობა იმისა, რომ სალექციო კურსები, ასე ვთქვათ, პრაქტიკულ სამუშაოსთან ერთად იყოს ინტეგრირებული, ხედავდნენ სტუდენტები, როგორ მუშაობენ უკვე ზრდასრული პროფესიონალები და იძენდნენ ამ უნარჩვებს. 100-ზე მეტი ბავშვი ახსენეთ, დაახლოებით რამდენი სპეციალისტია საჭირო იმისთვის, რომ პროცესი წარმატებით მიდიოდეს და სრულფასოვნად, ანუ 100 ბავშვი არის, ცოტა არის. 100-თან დაკავშირებით ახლა ვერ დავითვლი, მართალი გითხრათ, მაგრამ იმისთვის, რომ ერთი განსაკუთრებული საჭიროების ბავშვი ფუნქციონირებდეს კარგად და სოციალიზაცია მიდიოდეს ადეკვატურად, უნდა ხდებოდეს ამ ბავშვის მიმართ ეგრეთ წოდებული მულტიდისციპლინური ან გუნდური მიდგომა, რაც იმას ნიშნავს, რომ მასთან უნდა მუშაობდეს 1-ზე მეტი პროფესიონალი, რომელშიც შედის განვითარების სხვადასხვა პროფესიონალი, შეიძლება იყოს კლინიკური ფსიქოლოგი, მეტყველების თერაპევტი, განსაკუთრებული საჭიროების პედაგოგი, თავად მშობელი უნდა იყოს ძალიან აქტიურად ჩართული. ასეთი გუნდური მიდგომა საწინდარია იმისა, რომ განვითარება სწრაფად დაუბრუნდება თავის ნორმას ან მიუახლოვდებით იმ სასურველ შედეგს, რაც სოციუმში ჩართულობას განაპირობებს. შესაბამისად, ვერ გეტყვით, რომ ეხლა სპეციალისტების ის რაოდენობა, რომელიც არსებობს ზოგადად საქართველოში, რამენაირად საკმარისია. ალბათ წლები გვჭირდება იმისთვის, რომ მივაღწიოთ იდეალურ ზღვარს, მაგრამ რასაც ვაკეთებთ, ეს უკვე კარგი ნაბიჯებია. ნამდვილად ჩვენ ვფიქრობთ, რომ კარგი ნაბიჯებია. მაინც მაყურებლისთვის ვიცით, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით არსებობს ინტერესი, იმიტომ რომ ბევრი ოჯახისთვის ეს არის მნიშვნელოვანი ინფორმაცია. რომ მივაწეროთ ინფორმაცია ბავშვის განვითარების ინსტიტუტში, როგორ შეიძლება მოგმართონ, ვის
შეუძლია მიმართვა თქვენ ახსენით რა სინდრომები შეიძლება მოგაკითხოთ მაგრამ კიდევ ერთხელ რო ვუთხრათ მაყურებელს ვისთვის არის ეს ცენტრი ხელმისაწვდომი და დღის რა საათებში ანუ პრაქტიკული ინფორმაცია რომ მივაწოდოთ დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ ნახონ ილიას უნივერსიტეტის საიტზე ბავშვის განვითარების ინსტიტუტის ინფორმაცია სადაც მითითებულია საკონტაქტო ინფორმაცია ტელეფონები შეუძლიათ დარეკონ და ჩაეწერონ, ასე ვთქვათ, მიღებაზე, რომლის შემდეგაც უნდა მოხდეს პროფესიონალთა მიერ შეფასება სიტუაციის და დაიგეგმოს ჩარევა, რომელსაც ჩვენ სხვანაირად ინტერვენციას ვეძახით. ეს ყველა, ვკითხავთ უკაცრავად, ყველა ბავშვის შემთხვევაში განსხვავებულია, ხო? ცხადია. გააჩნია, ვთქვათ, რომელი განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვთან გვაქვს საქმე, მაგრამ ასაკსაც ეს არის ბავშვთა და მოზარდთა, ასე ვთქვათ, კონტინგენტი, რომელსაც ჩვენ მომსახურებით. ასევე დაგეგმილი გვაქვს მშობლებთან მუშაობა, რომელიც მშობლების განათლებას მომსახურება. გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია იმაზე აქცენტის გაკეთებაც, რომ განსაკუთრებული საჭიროების ბავშვების გარდა ჩვენ, ასე ვთქვათ, გვაქვს ერთგვარი რესურსი მომსახუროთ ჩვეულებრივი განვითარების ბავშვებს, რომელთაც აქვთ მარტივი ქცევითი პრობლემა, შეიძლება რაღაც ეტაპზე ცხოვრების ეტაპზე უჩნდებათ ემოციური პრობლემები და ამ შემთხვევაშიც კონსულტირების ფარგლებში და მსუბუქი ჩარევის ინტერვენციის ფარგლებში შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ჩვენთან სტუმრობისთვის. ნატა მეფარიშვილი, კლინიკური ფსიქოლოგი, ილიას ასოცირებული პროფესორი იყო ჩვენთან სტუმრად.